მოგესმენთ რადიოგადაცემას ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. დღევანდელი ჩვენი თემაც არის საკმაოდ აქტუალური, ის ეხება აზრის გამოხატვის თავისუფლებასა და თვითგამორკვევის უფლებას. ასევე საუბარი გვექნება ჩვენ 12 მაისს თბილისში მიმდინარე აქციებთან და მოვლენებთან დაკავშირებით და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ლადო მაჭარაშვილი, ადვოკატი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის დეკანი და ანა ხურციძე, იურისტი, საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლის დეკანი. თუმცა სანამ უშუალოდ კითხვებით გადმოვალ, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და რადიო კომერსაც მიულოცო 10 წლის იუბილე. შეგახსენებთ, რომ 2008 წლის 16 მაისს რადიო კომერსატის ეთერში პირველად გავიდა საინფორმაციო გამოშვება და ისინი დღეს აღნიშნავენ 10 წლის იუბილეს. რაც შეეხება ჩვენს საკმაოდ ისეთ თემას, მნიშვნელოვანს, აქტუალურს და პრობლემურსაც შეიძლება ითქვას დღევანდელ დღეს. ლადო, პირველ რიგში შენ მინდა მოგმართო და მკითხო, რომ აუხსნათ ჩვენს რადიომსმენელს, რას მოიცავს საერთოდ აზრის გამოხატვის თავისუფლება. მოგესალმებით. მარიკა, მადლობას გიხდი ეთერში მოწვევისათვის. მივესალმები რადიომსმენელს და ამავდროულად მეც მინდა ვისარგებლო ამ საშუალებით და 10 წლის იუბილე მიულოცო კომერსანტს და ვუსურებ, რომ სამომავლოდ კიდევ უფრო მეტი ნაყოფიერი, კარგი ეთერი შესთავაზოს საზოგადოებას და ჯანსაღი აზრი და კრიტიკის საფუძველი და საშუალება მისცეს მისმენელს, რათა უკეთესად განსაჯოს, ასე ვთქვათ, ქვეყანაში მიმდინარე აქტუალური მოვლენები. ხა, რაც შეეხება ჩვენს თემას ზოგადად და თქვენს ზასმულ კითხვას, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან აქტუალური საკითხია და თქვენ ახსენეთ სიტყვა და ტერმინი აზრი, ხო? აზრი ხდება ძალიან ბევრ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, საერთაშორისო დოკუმენტში და ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაში, ასევე გაეროს ეგიდით მიღებულ სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებათა დაცვის პაქტში. აზრი არის გაფანტული და მოხსენიებული რამოდენიმე, ასე ვთქვათ, მუხლში. კერძოდ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას იცავს მეცხრე მუხლი ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის და მეცხრე მუხლში თქვენ შეხვდებით ასეც, რომ აზრის, სინისის, მწამსის და რელიგიის თავისუფლება. თუმცა ეს აზრი შესაძლებელია დაშლილი და ინტერპრეტირებული იყოს რამოდენიმე მიმართულებით, მაგრამ ასევე აზრს ტერმინს თქვენ შეხვდებით გამოხატვის თავისუფლებაში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ფუნდამენტურია და გამოხატვის თავისუფლებაში და ამ ეგიდით აზრის თავისუფლება, აზრის გამოხატვის თავისუფლება არის პრიორიტეტული. ვიდრე უშუალოდ ახლა შევეხებოდე კანონმდებლობის დონეზე ჩვენთან როგორ ხორციელდება და რა ფორმით გვაქვს იგი კანონმდებლობაში შეტანილი, მანამდე მინდა ვთქვა, რომ გამოხატვის თავისუფლება საქართველოში ზოგადად ახალი არ არის, თუმცა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით დაიწყო ამ საკითხზე და ამ თემაზე საუბარი და მასზე ჯერ კიდევ საუბრობდნენ 1950-იან წლებში, როდესაც ევროპის საბჭომ მიიღო ეს დოკუმენტი და მოიხსენებათ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია არის ერთ-ერთი პირველი ფუნდამენტური დოკუმენტი, რომელიც შეიძლება ასე ვთქვათ მთავარ დოკუმენტად მოიხსენიებოდეს საერთაშორისო სამართალში. თქვენთვის კარგად ცნობილია, რომ ამ დოკუმენტში პერიოდულად შედიოდა ცვლილებები, მაგრამ განსაკუთრებული პატივით გამოირჩევა გამოხატვის თავისუფლება, იმიტომ რომ იგი იყო თავდაპირველ დოკუმენტში მოხვედრილი და მასზე ძალიან მდიდარი და მრავალფეროვანი პრაქტიკაა ჩამოყალიბებული. გამოხატვის თავისუფლება, ანუ აზრის გამოთქმის თავისუფლება, მოგიხსენებათ, რომ ეს და აზრის ქონის უფლება ცალსახად არის აბსოლუტური უფლება და მისი ქონა და მისი გაზიარება, მისი მიღება და აზრის მიდევნება, ეს ცალსახად გახლავთ აბსოლუტური უფლება. თუმცა გამოხატვის თავისუფლებას აქვს მაინც თავისი შემოჭველი და შემზღუდავი მექანიზმები და იგი საერთო ჯამში არ გახლავთ აბსოლუტური უფლება, ხო? არის ისეთი გამონაკლისი შემთხვევები, რომელსაც კანონმდებლობა განმარტავს, რომ შესაძლებელია კონდეს რაღაცა კონკრეტული გარემოებები, როდესაც შეიძლება აზრის ან გამოხატვის თავისუფლება შეეზღუდოს. თუმცა ეს იმდენად მაღალ სტანდარტებში არის მოქცეული და მაღალ არეალში, რომ რთულია სახელმწიფო მასაბუთოს, თუ რატომ ზღუდავს კონკრეტული პირის მიერ აზრის გამოხატვის თავისუფლებას, ხო? იმისათვის, რომ პირველ რიგში გამოხატვის თავისუფლება შეიზღუდოს, ამისათვის საჭიროა, რომ ეროვნულ კანონმდებლობას გააჩნდეს შესაბამისი კანონი. ანუ ეს უნდა იყოს კანონზე დაფუძნებული. და მოიხსენებათ, რომ ჩვენ გვაქვს სპეციალური კანონი მიღებული, რომელიც გამოხატვის თავისუფლებას ეხმიანება.
ამას გარდა რომ მოხდეს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, საჭიროა იგი ემსახურებოდეს კანონიერ მიზანს. და კანონიერი მიზნები, კანონიერ მიზნებად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ საზოგადოებრივი წესრიგი. ასევე შეგვიძლია ვთქვათ ეროვნული უშიშროება, სხვა პირთა უფლებების დაცვა და ასე შემდეგ, ხო? და საბოლოოდ, ანუ ეს უნდა იყოს აუცილებელი დემოკრატიულ საზოგადოებაში, ანუ ერთია რომ ჩვენ კანონი გვაქვს, მეორეა რომ ის კანონის შესაბამისი არის, მაგრამ ამავდროულად მესამე და ყველაზე მაღალი სტანდარტი არის, რომ იგი აუცილებელი უნდა იყოს დემოკრატიულ საზოგადოებაში. ანუ სახელმწიფოს ჩარევა უნდა ასაბუთოს ეს სტანდარტი, რათა ლეგიტიმური იყოს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. როგორც წესი აუცილებელი დემოკრატიულ, ასე ვთქვათ, აუცილებლობა მისი გამოხატული უნდა იყოს იმგვარად, რომ ის უნდა იყოს პროპორციული პირველ რიგში, რაც ყველაზე მთავარია და შეზღუდული სიკეთე, ანუ რასაც შეზღუდავ, შეზღუდული უფლება გაცილებით ნაკლები უნდა იყოს იმ უფლებასთან, რომელიც დავიცავით და იგი უნდა იყოს ამგვარ სიმეტრიაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ამგვარი უფლება შეზღუდვის ფორმით ყოველ შემთხვევაში გაუართლებელი იქნება. შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმ შემთხვევაში თუ აქცია, მანიფესტაცია იქნება, ეს თუ შეკრება იქნება, სადაც ადამიანები გარკვეულ პირთა წრე იკრიბება აზრის გამოხატვის გამოსახატავად, თუნდაც ეს იყოს პროტესტი გარკვეული მოქმედებების თუ რაღაც განსაზღვრული ფაქტობრივი გარემოებების შესაბამისად, არ ექვემდებარება შეზღუდვას სახელმწიფოს მხრიდან და ჩარევას სახელმწიფოს მხრიდან, გარდა იმ შემთხვევისა, თუ კი რაიმე უკანონო მოქმედებები ან მოსაზრებები იქნა უკვე გაჟღერებული აღნიშნულ აქციაზე. მოდით მინდა შევეხო 12-13 მაის თბილისში მიმდინარე მოვლენებს, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, პროტესტის ტალღა აგორდა 11 მაის ღამე თბილისის კლუბებში განხორციელებული სპეცოპერაციების შედეგად, სადაც ხალხი, აქციაზე მისული ადამიანები აპროტესტებდნენ ძალადობას სახელმწიფოს მხრიდან. თუმცა საზოგადოებაში არის აზრთა სხვადასხვაობა და როცა ვუსმენ გარკვეულ წრეს საზოგადოების, დღემდე არ არიან, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე დღეა გასული და საკმაოდ აქტიური მსჯავაა სიმიდის ამ საკითხზე, დღემდე არ არიან გარკვეული რეალურად რა ღირებულებების დასაცავად იყვნენ იქ ადამიანები მისული. ანა, თქვენთან გადმოვალ ამ კითხვით, თქვენ იყავით ამ აქციაზე და მაინტერესებს თქვენ როგორც ერთი მოქალაქე, რატომ იყავით, რას ითხოვდით და რას აპროტესტებდით 12-13 მაის პარლამენტის წინ? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები თქვენ მსმენელს, მადლობა მარიკა მოწვევისთვის და მეც შეუერთდები მილოცვებს და ულოცავ რადიო კომერსანტს იუბილეს, წარმატებებს უსურვებ. რაც შეეხება კითხვას, რომელიც დამისვით, რა ეს არის კითხვა, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში ამ კითხვას მისვავს ძალიან ბევრი ადამიანი, მეც უსვამენ ერთმანეთს, უამრავი აზრი მოვისმინეთ, წავიკითხეთ ამ პერიოდის განმავლობაში ამ საკითხთან დაკავშირებით. პირველი ეს არის, რომ საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, რომ გადაცემა მიუძღვენით, იმიტომ რომ არ მეგულება ჩემს მეგობრებში ადამიანი, ვინც რაღაცა სტატუსი მაინც არ მიუძღვნა ამ საკითხს, იმიტომ რომ აქტუალურია, იმიტომ რომ მე მაგალითად მეგონა, რომ ჩემი აზრის გამოხატვის თავისუფლება დაცული იყო და რაღაცების გამო მომიხდა უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენა ეს საკითხი. პირველ რიგში აქციაზე ვიყავი, ოღონდ აქციამდე ვიყავი თვითონ იქ, სადაც მოხდა პოლიციის მხრიდან კლუბების დარბევა, ერთ-ერთ კლუბთან ვიყავი მე ამ დროს. ვთვლი, რომ ამ დროს იყო გადამეტებული პოლიციის მხრიდან უფლებამოსილება და ვიტყვი კიდევაც რატომ. ბევრი მოსაზრება მოვისმინეთ, პოლიციის ქება, პოლიციის ლანძღვა და ასე შემდეგ. მე მინდა ვთქვა, რომ მეორე დღიდან, როდესაც დაიწყო უკვე აქციები, მართული აქციები, ამ შემთხვევაში უკვე პოლიცია ადეკვატურად იქცეოდა და იცავდა აქციაზე მონაწილეებს მაქსიმალურად, რაც შეეძლოთ. არ შეიძლება, რომ ეს არ დავაფასოთ და არ ვთქვათ, მაგრამ იმ დღეს რაც მოხდა, ეს იყო პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტება. მიუხედავად იმისა, რა არგუმენტი შეიძლება დღეს მოვისმინოთ, თქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ადამიანები, რომლებიც მისულები იყვნენ კლუბში გასართობად, ისინი პოლიციის შეიარაღებულმა პირებმა გამოყარეს კლუბიდან და როდესაც
კითხვები დაისვა მათი მიმართულებით, ვთქვათ, რატომ გამოყარეთ ეს ადამიანები, ანუ საერთოდ რა გინდოდათ კლუბში? Ერთი იყო ნათქვამი, რომ კლუბში, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ კლუბში იყიდება ნარკოტიკი, როცა მათ არ დაუკავებიათ არც ერთი ნარკორეალიზატორი კლუბში. კი, ამასთან დაკავშირებით მოვიყვან სახალხო დამცველმა, 12 მაისზე გაავრცელა უკვე ინფორმაცია, რომ სპეც დანიშნულების მიერ, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ, რვავე დაკავებული იყო რამდენიმე საათით ადრე დაკავებული, ვიდრე და კლუბში შეჭრა. კი, ეს თან იყო ყველა კლუბის გარეთ. ჩვენ ვიხილეთ ფარული კადრები, რომლითაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ თქვა მიაკვლია გარკვეულ კონკრეტულ გამსაღებლებს, მაგალითად კლუბი ბასიანის ტერიტორიაზე, თვითონ ტერიტორიაზე არ მომხდარა ეს ფარული გადაღება, ეწერა კიდევაც ამ კადრებს, რომ ეს იყო კლუბი ბასიანის მიმდებარე. თან საინტერესოა ის, რომ როდესაც შედიხარ კერძო საკუთრებაში და გაქვს გარკვეული ეჭვი და ამის უფლება აქვს პოლიციას, რომ თუ მას აქვს ეჭვი, რომ თქვა სადღაც შეიძლება იყოს დანაშაულის ადგილის, მას აქვს უფლება, რომ შევიდეს, რა თქმა უნდა, ამ ტერიტორიაზე არ მომხდარა არავის დაკავება, პირიქით ადამიანებს ხრეს, რომ თუ რამე გაქვთ დატოვეთ და გავძანდით გარეთ. ანუ ეს ჩემთვის იყო აბსოლუტურად წარმოუდგენელი რაღაც, იმიტომ რომ თუ შედიხარ კონკრეტულ ადგილას, იმიტომ რომ გაქვს ეჭვი, რომ იქ ხდება ნარკოტიკების რეალიზაცია, რას ნიშნავს დატოვეთ ნარკოტიკი და გადით გარეთ, ჩემთვის ეს არის ცოტა წარმოუდგენელი რაღაც. ანუ მოდი დაუბრუნდეთ პროტესტის მიზეს და იმღირებულებებს, რის გასაცავადაც იყავით, ვინაიდან რადგან სპეცოპერაცია ეხებოდა კლუბებში, მიმდინარე ან კლუბში მოხდა სპეცოპერაციის ჩატარება, საზოგადოების ფართო ნაწილმა ისეთი ინტერპრეტაცია გააკეთა, თითქოს და აქციაზე მყოფები იცავდნენ ნარკო რეალიზატორებს ან ითხოვდნენ ნარკო ლიბერალიზაციას. და ამიტომ მინდა გავიგოთ, რას კონკრეტულად თქვენ და იქ მყოფთაგან უმრავლესი რას იცავდა, რა ღირებულებას იცავდა და რას აპროტესტებდა? ბევრ რამეს ვაპროტესტებდი, ამიტომ დავიწყეთ აქედან, იმიტომ რომ მაგალითად მე არ ნარკოტიკების თემა ვთქვათ, იმ შემთხვევაში ჩემი პროტესტის არ ყოფილა ჩემი პროტესტის საგანი, იმიტომ რომ ეს არ იყო ის თემა. მე მინდა უთხრა საზოგადოებას, რომელიც არის შეცდომაში შეყვანილი, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია გვესმის, რომ ნარკოტიკები იყიდება კლუბში. მე თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ნარკოტიკები იყიდება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, არა მარტო კლუბში. ნებისმიერ ადგილას თქვენ შეგიძლია დღეს იყიდოთ ნარკოტიკი. და ეს იცის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს იცის ნებისმიერმა, ვისაც უნდა ნარკოტიკის ყიდვა. ანუ ამის მარტივი მაგალითი შეგიძლიათ გითხრათ, რომ ექსპერიმენტებიც ჩატარებულა ამასთან დაკავშირებით, თვითონ ნარკორეალიზატორებიც გარეთყიდიან კლუბის გარეთ ამ ნარკოტიკს და ანუ შეიძლება რომ კლუბშიც ვიღაცამ შეიტანოს ნარკოტიკი და გაყიდოს, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ფიზიკური პირი, რომელსაც თქვა თმაში აქვს თუნდაც რაღაც ნარკოტიკები ან ჯიბეში აქვს, ამას თქვა ამ შემთხვევაში ვერ აკონტროლებ, იმიტომ რომ ის არის კლუბი და არა თქვა საპოლიციო სისტემის მქონე რაღაც დანაყოფი. თქვენ იცით რომ კლუბში შესვლა ხდება სრულწლოვანი ადამიანების, მხოლოდ ისინი ძალიან მკაცრად კონტროლდებიან რამდენად პირადობის მოწმობით და იცით თქვენ როგორ ხდება ამ კლუბებში შესვლა და აუცილებლად იჩხიკება ადამიანი, მაგრამ არა იმ დონეზე მათ არ აშიშვლებენ და ცხადია ამის უფლება არ საუბრო, ხა გაშიშვდი, მაჩვენე თქვა სადრა გიდევს, ხო? გავაპროტესტე ის, რომ კერძო საკუთრებას არ შეიძლება ესე მოექცე, როცა არ გაქვს არანაირი თანმიმდევრული საქციელი, იქ რა მოქმედებებს ატარებ, არ შეიძლება უბრალოდ სახლში შემომივარდეს ვიღაც და მითხრას, რომ მე გივარდები სახლში, იმიტომ რომ მე მგონია, რომ შენ სტუმარი ვთქვა, თუნდაც ვიღაც ნინო მოიხმარს ნარკოტიკს და მას აქვს ნარკოტიკი ან აპირებს რეალიზაციას თქვენს ტერიტორიაზე. ამისი აბსოლუტურად არანაირი არგუმენტი არ არსებობს და რა მოხდა შემდეგ? გავაპროტესტე რა? გავაპროტესტე ის, რაც ხდებოდა შემდეგ. ხდებოდა ის, რომ ადამიანებს იქ დევნიდნენ, იმიტომ რომ მეც ვიყავ ერთ-ერთი ადამიანი, რომელსაც უბრალოდ პოლიციელი ასე ხელით მკრა რამდენჯერმე ხელი, მარტო იმიტომ რომ ნუდგა ხარ აქ და გაიწი, ანუ მე მაქვს უფლება კანონით, რომ ვიდგე და გავაპროტესტო რაღაც კონკრეტული ნებისმიერ საქციელი, ხო? ჩემი პროტესტის ლეგიტიმაცია შემიძლია, ხო? ანამ რადიო კომერსანტის ეთერში ახლა არის რეკლამის დრო და შემდგომ სარეკლამო წრის შემდგომ გავაგრძელოთ ჩვენი დისკუსია. ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ლიდერ ფუდი საქართველოსი ხორც პროდუქტების უმსხვილესი, უახლესი ტექნოლოგიით აღჭურვილი წარმოებაა. ხორც პროდუქტები ოჯახურ სადილზე, თუ მეგობრებთან ერთად, ცხოვრების უბრალო, ბედნიერი წუთების კიდევ უფრო გასაგემრიელებლად. ლიდერ ფუდი, გემრიელი, ბედნიერი მომენტებისთვის. ჩემოტვირთე App Store-დან Radiola Tuner და უსმინე რადიო კომერსანტს iPhone-ის აპლიკაციით. რეკლამა რადიო კომერსანტზე.
ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. ჩვენ ისევ ეთერში ვართ და ვაგრძელებთ ანა თემას, რა იყო პროტესტის მიზეზი. იდეაში მე მივედი ჩემი და სხვების თავისუფლების დასაცავად. ეს იყო ერთადერთი მოთხოვნა, რაც მქონდა იმ პერიოდში და სხვა მოთხოვნა, რაც აქციაზე ჭირდებოდა, ყველა ამ მოთხოვნებს უმრავლესობას არ ვეთანხმებოდი, იმიტომ რომ ეს აქცია არ იყო დაგეგმილი, როგორც იცით. ამიტომ ეს ორგანიზატორები იცვლებოდნენ, ძალიან ბევრი ადამიანი გამოდიოდა სიტყვით, მათი მოთხოვნა ზოგჯერ იყო ის, რომელიც თქვათ დიდი უმრავლესობა, ვინც იქ ვიყავით, არ ეთანხმებოდა რაღაც ნაწილში, მაგრამ ყველა იქ ვინც იყო, ყველა თანხმდებოდა, რომ ეს იყო აქცია თავისუფლებისთვის. ეს არ იყო ნარკოტიკების ლეგალიზაციისთვის, ან მათი მიდგომების ლიბერალიზაციისთვის, ეს ნამდვილად არ იყო. ყოველ შემთხვევაში ჩემი მოთხოვნა იქ არ იყო, იმიტომ რომ ეს კონკრეტული აქცია ეხებოდა კონკრეტულად ამ საკითხს. ჩვენი აზრის გამოხატვა ხდებოდა იმ საკითხზე, თან ხდებოდით აქციის მონაწილეები იმაზე, რომ ჩვენ გვინდა თავისუფლება. ჩვენ კონსტიტუციით გარანტირებული გვაქვს პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება. ჩვენ უბრალოდ ვიცავდით ამას. ეს არის. მადლობა ანა. თუმცა ისევ ამ დღეებს რომ დავუბრუნდეთ, იქ მეორე დღიდან დაიწყო კონტრაქცია და დაიწყო ძალადობრივი თუ მუქარის შემცველი მოწოდებები კონტრაქციაში მონაწილე პირების მიერ და მე როდესაც ვადევნებდი თვალს მეორე დღეს უკვე ტელევიზიებიდან, თვალში მომხვდა, რომ კონტრაქციის წევრები 99% იყვნენ მამაკაცები და მათ უმრავლესობას ჰქონდათ სახე დაფარული ნიღბებით თუ რაღაცა სახე დაფარული. რაც გარკვეული საფრთხის შემცველი, უკვე როგორც რიგით მოქალაქეს გიჩნდება ხო რაღაცა განცდა, რომ შეიძლება გარკვეული საფრთხის შემცველი ჯგუფი იყოს, მით უმეტეს იმ მოწოდებებს თუ გავითვალისწინებთ, რაც იქ ისმოდა. ამასთან დაკავშირებით ლადო თქვენ მინდა რომ მკითხოთ, როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო, როდესაც მსგავსი ორი განსხვავებული შეხედულების მქონე საზოგადოების ჯგუფი გვერდიგვერდ დგანან და მართავენ, მოქმედებენ აზრის გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში. მადლობა კითხვისთვის. მაშინ პირველად დავიწყებ ზოგადად შეკრებებთან და манифестаციებთან და ამ თემასთან დაკავშირებით საუბარს და თქვენ სწორად ახსენეთ, რომ მოცემულ შემთხვევაში ჩვენ გვქონდა ორი აქცია, ორი ერთმანეთთან დაპირისპირებული აქცია, დაპირისპირებული თქვა იდეებით, დაპირისპირებული. ან არ გვეთანხმება. ორი ერთმანეთთან არ ბოდიში რო გეჭრებით, ლადო, ორი ერთმანეთთან დაპირისპირებული აქცია ეს არისო, ის აქცია, სადაც მე ვიყავი, არ უპირისპირდებოდა კონტრაქციას, დამიჯერეთ, არანაირი პრეტენზია მათ მიმართ არ ქონდათ, პირიქით ჩემ და გასაკვირად, იმიტომ რომ მე არ მქონდა იგივე პოზიცია, თხოვდნენ პოლიციას, რომ არ დაარბიოთ და არ გაუშვათ ეს ადამიანები, მიუხედავად იმისა, რომ მე იგივე პოზიცია არ მქონდა. გეთახმებით აბსოლუტურად, დიდი მადლობა. უბრალოდ აქ მე ვიძახი არა მხოლოდ ჩემს აზრს, ზოგადად ასე ვთქვათ იმ აზრს, რაც სხვადასხვა სიუჟეტებით, სოციალურ ქსელში გავრცელებული ვთქვათ კომენტარებით, ერთი აქციის მხრიდან და მეორე აქციის მხრიდან, უბრალოდ რაც იყო მოსმენი და რაც იყო გაგებული, თუმცა უერთდები თქვენს პათოსს, რომ იდეაში ძირეული მოთხოვნა და საზოგადოების სრული უმრავლესობის მოთხოვნა, რომელიც იყო პარლამენტის წინ შეკრებილი თავდაპირველად და ვინც იყო ორგანიზატორი ამ აქციის, სალსახად ის იყო მისული თავისუფლების იდეის დასაცავად. უბრალოდ შესაძლებელია მე გავაკეთე ინტერპრეტირება იმ გაგებით, რომ ცალკეული კომენტარები, ცალკეული შეხედულებები ინდივიდების შესაძლებელია ერთმანეთთან თახვედრაში არ მოდიოდა, თორემ მე არ დაპირისპირებაზე არ ქონდა საუბარი. ზოგადად შეკრებისა და манифестаციის უფლება სალსახად დაცულია ჩვენი კანონმდებლობით, ასევე საერთაშორისო აქტებით და რა თქმა უნდა ყველა ჯგუფს აქვს უფლება, რომ თავისუფლად ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას გამოხატოს საკუთარი აზრი, შეიკრიბნონ კონკრეტული იდეის მხარდასაჭერად და თავიანთი მოწოდებები საჯაროდ გაახმაურონ და მიაწოდონ საზოგადოებას. ერთი, როგორც უკვე ვთქვით, რომ ეს ერთ-ერთი აქცია თავისუფლების იდეით, ანუ თავდაპირველი აქცია იყო შეკრებილი უკვე რამოდენიმე თქვათ დღის განმავლობაში, ღამის გაათიეს და ამის შემდგომ უკვე ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ემზადებოდა მეორე აქცია, ხო? იყო მეორე კონტრაქცია დავარქოთ, როგორც ასეთი თქვათ სახელი შეერქვა ამ ყველაფერს და მათ დაიწყეს მზადება სხვა ადგილზე, შეიკრიბნენ და აბსოლუტურად გეთახმები მარიკა, რომ იყო მეტად საშიში ძალა.
მიასე ფიქრობ, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ჩავთვალოთ, თქვა მამაკაცები იყვნენ იქ ძირითადად, რომ ესენი იყვნენ თქვა შენიღბულები, ნუ ეს რაც გვქონდა სასაღაცაშია. მე იქ დავინახე ისეთი იდეოლოგია, რომელიც ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომის დროს ჰიტლერს ასე თქვა და ჰიტლერის ასე ვთქვათ ლოზუნგებს და ჟესტიკულაციას მიაგავდა და ესენი როგორც შეერქვა, ეს იყო ნაცისტური თუ ფაშისტური ორგანიზაციული წარმონაქმნები, მე ამ იდეოლოგიას მხარს დაუჭერ, რომ ისინი ცალსახად იქ არიყვნენ მშვიდობისთვის მისულები და მენაკლებად წარმოვიდგენია, რომ მათ თქვა 9 აპრილის მემორიალთან სანთლების დანთება სურდათ და მეფიქრობ მათი მოტივი და მათი მიზანი იყო სულ სხვა რამ იქ, რომ ისინი აშკარად აგრესიული მოწოდებებით, როგორც აქციის მეორე აქციის მონაწილეების მიმართ, როგორც თავრობის მიმართ, ისინი სიძულვილის ენით, მუქარით ცდილობდნენ შეჭრას და გაერღვიათ პოლიციის კორდონი. მე ვფიქრობ, რომ პოლიცია ძალიან კარგად მოიქცა, მაგრამ აქ უნდა ვთქვა ესეთი რაღაცა საკანონმდებლო დონეზე. სახელმწიფოს აქვს პოზიტიური ვალდებულება, რომ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს მშვიდობიანი შეკრების უფლება და მიუხედავად იმისა, რომ ერთ ტერიტორიაზე, ანუ შესაძლებელია ეს ტერიტორია ორმა და სამა აქციამ ან მეტმა აქციამ მოიცვას, სახელმწიფო ვალდებულია, რომ უზრუნველყოს მშვიდობიანად ჩატარება. ერთ-ერთ საინტერესო პრეცედენტურ მაგალითს გეტყვით, რომელიც საბერძნეთის წინააღმდეგ გამოვიდა რამოდენიმე წლის წინ, დაახლოებით 10 წლის წინ. მოხდა ესეთი რაღაცა, რომ წინასწარ შეატყობინეს სახელმწიფოს კონკრეტულმა ჯგუფებმა, რომაც სურდათ აქციის ჩატარება და თავისი აზრის გამოხატვა. ამის შემდეგ მათ მიიღეს ნებართვა და ისინი იმზადებოდნენ ჩასატარებლად ამ აქციის. თუმცა შემდგომ შეცვალეს მათ ადგილი და შეატყობინეს ისინი სახელმწიფოს, რომ ჩვენ გსურს სხვა ადგილას, სხვა ტერიტორიაზე ჩავატაროთ. ამ დროს სახელმწიფოდან პასუხი იყო ის, თქვენ რა თქმა უნდა უფლება გაქვთ, რომ ჩაატაროთ ეს აქცია სადაც გსურთ, უბრალოდ იქვე რეკომენდაციის სახით მისცა, რომ აი ამგვარი ცვლილების დროს შესაძლებელია იქ ვერ დავიცვათ ჯერ უნდა თქვენი უფლებები გარკვეული გარემოებიდან გამომდინარე. ეხლა ეს რო გადმოვიტანოთ ეს მაგალითი ჩვენთან მიმართებაში, აქ ჩვენ მქონდა უკვე ერთი გეგმიური აქცია, რომელიც მიმდინარეობდა და ცალსახად თუ ვინმე იყო იქ შესაჩერებელი და თუ ვინმე ქმნიდა იქ ასე ვთქვათ ისეთ სიტუაციას, რომელიც საფრთხეს შეუქმნიდა ადამიანის ჯანმრთელობას და ასე ვთქვათ სხვა სიკეთეებს, ცალსახად ეს უნდა ყოფილიყო მეორე, ანუ კონტრაქციის ხალეს მიმართული, იმიტომ რომ ისინი უფრო მეტად ისინი იყვნენ მომართული, თქვათ, ძალადობისაკენ. აქედა გამომდინარე საკითხი. დღეს როგორც გავეცანი ბოდიში გეჭრები, დღეს როგორც გავეცანი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააუცელა განცხადება, რომ მუქარის შემთხვევ განცხადებებთან დაკავშირებით მათ დაიწყეს ძიება. თუმცა რამდენად ეფექტური იქნება, ან რა შედეგები მოყვება ამას, მეორე საკითხია, მაგრამ მოქმედება თვითონ რო განხორციელდა, მე პირადად მიმაჩნია პოზიტიურად, თუნდაც პრევენციის კუთხით, რომ ყველა პირთა ჯგუფმა იცოდეს, რომ ძალადობრივ ან მუქარი შემცველ მოწოდებებს რა შედეგები შეიძლება მოყვეს. საუბრობდი. კი ბატონო, ანუ ზოგადად ალბათ დავამატებდი რამოდენიმე სიტყვას, გაგრძელება მინდოდა, რომ ეს ინციდენტი, ასე ვთქვათ, ეს შემთხვევა, ეს ორი დღიანი, სამდღიანი შემთხვევა საბოლოო ჯამში, მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ უზრუნველყო და კონკრეტულად ასე ვთქვათ შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომ თავიდან აეცილებინა რაღაცა სახის დაძაბულობა, მიუხედავად იმისა, რომ ვიცი, რომ ამას ბევრი მხარი არ ეთანხმება თვითონ, ვთქვათ, პირველი აქციის გარკვეული ნაწილი, თვითონ ორგანიზატორებში იყო გარკვეულობა, ასევე თვითონ მონაწილეები, ასევე არ ეთანხმებიან მეორე, ასე ვთქვათ, ჯგუფის წარმომადგენლები, რომ იმათ კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, მოწოდებები და სხვა ლოზუნგები ჰქონდათ. აქედან გამომდინარე, მე შევაფასებდი, რომ სახელმწიფომ, ანუ სამართალზე დაყრდნობით, სამართლიანი პრინციპების დაყრდნობით და საერთაშორისო სამართლის გათვალისწინებით უზრუნველყო აღმოეფხვრა შესაძლო დაპირისპირება მხარეებს შორის. ანა, შენ მოგმართავ ახლა შემდეგი შეკითხვით. შენ უშუალოდ იყავი აქციაზე, 12 მაისს მეც ვიყავი პრინციპში აქციაზე და შენ როგორ აფასებ და ფიქრობ, სამართალდამცავების მხრიდან იყო თუ არა აქციის მონაწილეთა უფლებები დაცული, ან რაიმე დარღვევას თუნდაც პირველი აქციის ან კონტრაქციასთან მიმართებით ხომ არ ქონდა ადგილი?
ამ კითხვაზე პასუხს გავაგრძელებ მაშინ ლადოს მოსაზრებებიდან გამომდინარე, უფრო ისე იქნება, ანუ ჩავიწერე ის კონკრეტული რაღაც საკითხები, რომელზეც მინდა რომ კომენტარი გავაკეთო. პირველ რიგში საშიში ძალა იყო თუ არა კონტრაქცია აქედან დავიწყებ, იმიტომ რომ ამ თანმიმდევრობას გავყვები და თან ყველა კითხვას უპასუხებ, რაც დამისვით. იყო საშიში ძალა, მე თვითონ მოუყევი ორჯერ მათ რაღაც შუაში, რაღაც შემთხვევით აღმოჩნდი ორჯერ ამ კონტრაქციის შუაში და ადამიანები ჩვეულებრივად გვემუქრებოდნენ გადავლით, რა ვიცი, დახოცვით და ყველაფრით, რაც შეიძლება, ყველა ამაზე მეტი საშიში რა შეიძლება იყოს და რა მოწოდება შეიძლება ჩაითვალოს უფრო საშიშად, არ ვიცი, პოლიცია ცდილობდა რომ შეეკავებინა, ისინი მართლა ცდილობდნენ დაუღალავად, ანუ მე რასაც ვიყურებდი თვითონ აქციის მიმდინარეობის დროს, არც ერთი წამი, აი, არტოვებდნენ პერიმეტრს, რომ ჩვენ რაღაც შემოსაზღვრული ვიყავით გარკვეული ჯაჭვით, პოლიციელების კორდონით. ისინი ცდილობდნენ, რომ არ მოეშვათ ეს აგრესიული ძალა იმ ადამიანებამდე, რომელიც რეალურად არანაირ აგრესიას არ გამოხატავდა. ძალიან ნათელი იყო ყველასთვის, რომ ერთი მხარე ეთხოვდა თავისუფლებას, მშვიდობას და ასე შემდეგ, მეორე მხარე მოდიოდა, იმიტომ რომ დაერბია ეს აქცია, იმიტომ რომ მათი მოწოდებები იყო ის, რომ თქვენ არ უნდა იდგეთ მანდ, თქვენ ხართ, რა ვიცი, აღარ გავიმეორებ ხარ ას სიტყვებს. Ну, გასაგებია, ეს მე მგონია, რომ თუ ეს ადამიანები მართლა თვლიან, რომ ეს ასეა, ისინი შეცდომაში არიან შეყვანილები და მე შეიძლება გავიგო მათი პოზიციაც. მათაც აქვთ აზრის გამოხატვის თავისუფლება აბსოლუტურად, მაგრამ არის მეორე საკითხი, როდესაც ჩვენ ვკითხულობთ შეკრებაზე, манифестаციაზე, სიტყვის თავისუფლებაზე, ყველგან არსებობს სამართლებრივი შეზღუდვის საფუძველი, როგორც ლადომაც ბრძანა, ხო? პოლიცია ხედავდა, რომ კანონმდებლობით გათვალისწინებული საფუძველი არსებობდა შეზღუდვის. ყველა შემთხვევაში არსებობდა, იმიტომ რომ მაგალითად შეზღუდვის სამართლებრივი საფუძველი, როცა ვკითხულობთ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებაში, აქ წერია, რომ არის პირისპირ შეურაცხყოფა, დანაშაულის ჩადენისკენ წაქეძება, საკმარისია ეს იმისთვის, რომ პოლიციამ ჩათვალოს, რომ ის აქცია არის უკვე, ანუ ის თავისუფლებ აზრის გამოხატვის ის კონკრეტული გამოხატვა უნდა შეიზღუდოს. იგივე შეიძლება ითქვას შეკრების და манифестаციის დროს, როდესაც პირდაპირ წერია, რომ თუ შენი შეკრება და манифестаცია აღვივებს თუნდაც რაღაც ტიპის შუღლს, უკვე საკმარისია, რომ ცადო მათი შეზღუდვა. მხოლოდ ის მათი აქციის, კონტრაქციის, მხოლოდ იმ პირებს აკავებდნენ, რომლებიც ცდილობდნენ ამ ჯაჭვის გამორღვევას და გამოქცევას ამ თქვათ აქციისკენ. დანარჩენი პირები, თუმცა ცოტა უცნაური სიტუაცია იყო, მე რომ კადრები ვნახე, რიცხოვნულად გაცილებით ნაკლები იყვნენ და მიზანი შემოჭრის ან ძალიან არა, იმატებდა, მასაც ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ბოლოს უკვე საკმაოდ ბევრი იყვნენ. მე ვიცი, რომ ისინი მოუწოდებდნენ ხალხს, რომ გამოსულიყვნენ გარეთ და რაღაცა ჯგუფები ემატებოდა, იმიტომ რომ პოლიციის კორდონი ვერ აკავებდა, ანუ ძალიან მე თვითონ ხედავდი თვალით, რომ იყო რაღაცა პერიოდები, როცა ისინი ჯაჭვს არღვევდნენ და მეორე დამატებითი მობილიზება ხდებოდა, იყო თქვა წყლის ჭავლის მანქანები სპეციალურად მობილიზებული. ცხადია, სახელმწიფომ ამ დროს აირჩია ის გზა, რომელიც მშვიდობიანად დაასრულებდა ამ კონკრეტულ აქციას, კონტრაქციის გულისხმობ ამ შემთხვევაში და მოუწოდა აქციის და არა კონტრაქციის წევრებს, რომ მშვიდობიანად დაშლილიყვნენ, გაეყვანათ ისინი რამენაირად ტერიტორიიდან. პირდაპირ თქვეს, რომ ჩვენ ვერ ვაკავებთ იმ ჯაჭვს, რაც ხდება იქ, ანუ ვერ ვაკავებთ ამ ადამიანებს და იმიტომ რომ თქვენი უსაფრთხოება იყოს დაცული, დაემორჩილეთ პოლიციის მითითებებს. ეს ბრძანა მინისტრმა, რომელიც იქ მობრძანდა. ანუ თუ შევხედავთ ჩვეულებრივი კუთხიდან, ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, მათ ყავდათ მობილიზებული ავტობუსები, ჩვენ გაგვიყვანეს ამ ავტობუსებით, წაგვიყვანეს რაღაც შედარებით უსაფრთხო ადგილას, პოლიცია მოყვებოდა, როცა ეს ავტობუსები გადიოდნენ, ყველა ბოლომდე მოყვებოდა პოლიციის ესკორტი. მაგრამ მეორეს მხრივ, თუ შევხედავთ სამართლებრივად იმ ადამიანებს, ვინც აქციაზე იყვნენ მშვიდობიანად, იმათ შეეზღუდათ აზრის გამოხატვა, შეეზღუდათ. ანუ ვერავინ ვერ მეტყვის, რომ არ შეეზღუდათ. სინამდვილეში ამ ადამიანებს, რომელიც მშვიდობიანად გამოხატავდნენ, კანონის ფარგლებში არ უნდა შეეზღუდოდათ. ანუ შენ მიგაჩნია, რომ ასეთ შემთხვევაში პოლიციის მხრიდან სწორი ჩართულობის შემთხვევაში უნდა მომხდარიყო კონტრაქციის დაშლა და მათი უგულებელი. მე არ მჯერა, რომ ჩვენ არ გვყავს იმ რაოდენობის ძალა, რომელიც ამ კონტრაქციას რაღაცნაირად მოუვლიდა, იმიტომ რომ მართლა არ მჯერა. ანუ თუ ესეთ დონეზე ვართ, რომ 3000 კაცის გაჩერება არ შეგვიძლია, რა ზევსაუბრობთ საერთოდ?
აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ, რომ გადავეჩეგეთ, თუ რა ვიცი, რაღაც გაეკეთებინათ, ვერ შეაკავა. პოლიცია მოვიდა მინისტრი და გვითხრა, რომ ვერ ვაკავებთ ამათ. და ამიტომ უნდა გაგიყვანოთ თქვენ, მადლობა ამისთვის, რომ მშვიდობით დამთავრდა ეს ყველაფერი. არანაირი სურვილი, არც იმ აქციის მონაწილეებს არ ქონიათ, რომ ის მხარე დარბეულიყო, ან რაღაც მომხდარიყო ცუდი, არანაირი, არანაირი. მაგრამ მეორე მხრივ, თუ ავიღებთ ჩემს უფლებას, გამოხატვის უფლებას, მე ის შემეზღუდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვერ მივიღე ის, რაც მინდოდა. მე რასაც ვაპროტესტებდი, ის ვერ მივიღე. ანუ მინისტრმა მოიხადა ბოდიში, რაც იყო ძალიან კარგი საქციელი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ, მაგრამ მან მოიხადა ბოდიში სამომავლო პირობადებული ბოდიში, რომ თუ გამოვლინდება რაღაცა დარღვევა, მე ამისთვის ბოდიში ვიხდი. და რეალურად გუშინ ვიხილეთ მინისტრის მოადგილეს კომენტარი, რომ ბოდიში იმიტომ კი არ მოიხადა, რომ საბოდიშო თქონდა საქმე. არამედ მოიხადა იმიტომ ბოდიში, რომ იმ სიტუაციაში ეს იყო ერთადერთი, რომ აქციის, მშვიდობიანი აქციის მონაწილეები დაერწმუნებინა, რომ წამოდით ახლა სახლებში, მიიყვანთ ავტობუსებით. თუმცა მოდი სამართლებრივ შეფასებებს ნუ გავცდებით ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე. შემდეგი ჩემი შეკითხვა იქნება ლატო შენს მიმართ, საზოგადოება, უბრალოდ ინფორმირება რომ გავუკეთოთ, დავუშვათ, არსებობს გარკვეულ პირთა წრე, ვისაც გააჩნია გარკვეული პროტესტი და სურს აქციისა თუ მანიფესტაციის შეკრების გზით მოახდინოს თავისი პროტესტის დაფიქსირება. საკანონმდებლო კუთხით რა უნდა მოახდინონ, რა გზები უნდა გაიარონ იმისათვის, რომ მათი აქცია თუ შეკრება იქნება ეს მანიფესტაცია, იქნას ლეგიტიმური და კანონშესაბამისი. თუმცა აქვე მოგახსენებთ, რომ რადიო კომერსანტის ეთერში ახლა არის რეკლამის დრო და სარეკლამო წრის შემდგომ დავიწყოთ ამ თემით. ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. რეკლამა რადიო კომერსანტზე. იცით თუ არა, რომ გაზეთი ფაინანშალი საქართველოში მოქმედ 600-ზე მეტ კომპანიას მიეწოდება. ის უბასოდ ვრცელდება წამყვან ბანკებში, ყველა პრემიუმ სასტუმროში და ბიზნეს სკოლაში. ბიზნეს და ინგლისურ ენოვან გამოცემებს შორის ფაინანშალს უმსხვილესი დისტრიბუციის ქსელი აქვს. ფაინანშალი საქართველოს ყველაზე მდიდარი აუდიტორია. რეკლამა ფაინანშალში 252-275. Leader Food-ი საქართველოში ხორც პროდუქტების უმსხვილესი, უახლესი ტექნოლოგიით აღჭურვილი წარმოება. ხორც პროდუქტები ოჯახურ სადილზე, თუ მეგობრებთან ერთად, ცხოვრების უბრალო, ბედნიერი წუთების კიდევ უფრო გასაგემრიელებლად. Leader Food-ი, გემრიელი, ბედნიერი მომენტებისთვის. თქვენ e-shopping-ით ხოლო ავტომობილს ჩვენ გაგირეცხავთ. Wash & Drive, ქავთარაძის ნომერ 1-ში, გუდვილის საბურთალო სეზონში. ვიდრე თქვენ შოპინგობთ, ჩვენ გაგირეცხავთ ავტომობილს უმაღლესი ხარისხის რუსული წარმოების ხსნარებით და შამპუნით. Wash & Drive 24 საათიანი მომსახურება, ცვილით გაბრიალება და საბურავის წნევის შემოწმება დამატება. თქვენ e-shopping-ით ხოლო ავტომობილს ჩვენ გაგირეცხავთ. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. დავბრუნდით ეთერში და მოდი კითხვით კითხვაზე პასუხით გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ მარიკა, თქვენს კითხვაზე შევეცდები რომ გაგცეთ პასუხი და თქვენი კითხვა იყო დასმული იმ საკითხის, ასე ვთქვათ, გამომჟღავნებაზე, თუ ადამიანმა რა საფეხურები შეიძლება, ან ადამიანთა ჯგუფმა რა საფეხურები შეიძლება გაიაროს იმისათვის, რომ მათ, ასე ვთქვათ, გამოხატონ თავისუფლება და შეკრების, ასე ვთქვათ, შეკრების უფლებით ისარგებლონ და ხომ არ არსებობს რაიმე შეზღუდვები, ან რაიმე წინაპირობები სამართლებრივი გაგებით, ხო? პირველ რიგში ამაზე პასუხი იქნება ძალიან მარტივი და ძალიან ცხადი, ის რომ ეს იმდენად დიდი და ფუნდამენტური უფლებაა, რომ ეს არ საჭიროებს განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, ნებართვებს რომელიმე სახელმწიფო ორგანოდან თუ სახელმწიფო უწყებიდან და ეს იმდენად თავისუფალია და იმდენად ცალკეა და განყენებულია სახელმწიფო რეგულაციებიდან, რომ თუ ადამიანები გადაწყვეტენ, გარკვეულთა ჯგუფი, რომ შეიკრიბონ და პროტესტი გამოხატონ, მათ ყოველგვარი ნებართვის გარეშე უფლება აქვთ თავმათვის სასურველ ადგილას შეიკრიბონ და გამოხატონ თავიანთი უფლებები და განახორციელონ, თქვა, თავიანთი პროტესტი გამოაცხადონ და დააფიქსირონ, ხო? მაგრამ ამის გარდა არის კიდევ ისეთი შემთხვევები, როდესაც ჩვენ გვჭირდება ადამიანებს, რომ მიმართოთ სახელმწიფოს და სახელმწიფოსგან ავიღოთ ნებართვა. ეს რა შემთხვევაში ახლა საჭირო და ხო, ეს იგი რატო? იმიტომ რომ ჩვენ თუ გეგმავთ წინასწარ ჯგუფი თუ გეგმავს გარკვეული ნაწილი ადამიანების, რომ მათ აქვთ შეთანხმებული კონკრეტული თარიღი, კონკრეტული ლოზუნგი და
ისინი ვარაუდობენ, რომ აი ამ აქციაზე იქნება მრავალრიცხოვანი ხალხი წარმოდგენილი, რომ სავარაუდოდ ის საზოგადოება, რომელიც იქ შეიკრიბება, იქნება იმ მოდელობის და იმ რაოდენობის, რომელმაც შესაძლებელია ვერ დაიტიოს იმ ადგილებზე, ვთქვათ, რომელიც არის საფეხმავლო გზა და შესაძლებელია საჭირო გახდეს გზების გადაკეტვა, გარკვეული დამონტაჟება, სცენის დამონტაჟება, რაღაცა იქ კამერების დამონტაჟება, ტელევიზიის დამონტაჟება და ასე შემდეგ. ანუ ისეთი შემთხვევები, რომელიც საჭიროებს, ასე ვთქვათ, წინასწარ მომზადებას და ასე ვთქვათ, რომელიც გათვლილია დროში და რაღაცა ასე ვთქვათ, განსაკუთრებულ ენერგიას მოითხოვს, ამ შემთხვევაში ჩვენ სახელმწიფოს მიმართავთ და სახელმწიფო უნდა მოგცეს ნებართვა ჩატარების თაობაზე. როგორც წესი, სახელმწიფო ვალდებულია, რომ წინასწარ მოამზადოს ნიადაგი იმისათვის, რომ ეს აქცია ჩატარდეს. სახელმწიფომ არ უნდა შეუშალოს ხელი და არ უნდა მოიგონოს რაიმე მიზეზი და ამისი ბევრი პრაქტიკა არსებობს საქართველოში, როდესაც მიუმართავთ მერიისათვის კონკრეტულ ჯგუფებს და მათ უარი მიუღიათ ჩატარების თაობაზე სხვადასხვა მიზეზით, რომ იქ თქვათ ზოგი სამსახურში დადის და ხელი შეიშლება, ან იქ რომ ჩავარდება რაღაც პროცესები, გამოიწვევს არეულობას და ასე შემდეგ, ხო? ეს უნდა იყოს იმდენად დასაბუთებული უარის გაცემა, უარის თქმა, რომ ის ცალსახად უნდა იყოს მოტივირებული და დამაჯერებელი ობიექტური ადამიანისათვის, რომ სახელმწიფოს პასუხი არის გონივრული და ის გონივრული ფარგლებს არც ხდება, ხო? თუმცა არის კიდევ გამონაკლისი შემთხვევა, მე ვთქვი, რომ ალბათ ძალიან რთულია უარი განაცხადოს, თუმცა რაღაც შემთხვევებში შესაძლებელია სახელმწიფომ მაინც დაიტოვოს თავისთვის უარის თქმის უფლება და კონკრეტულ ჯგუფებს განუცხადოს უარი კონკრეტულ ადგილზე და კონკრეტულ თარიღს კონკრეტულ ადგილას თქვა ჩატარების თაობაზე ასეთი აქცია. თუნდაც იმ შემთხვევაში ალბათ, როდესაც უკვე დაგეგმილია სხვა აქცია იმავე ლოკაციაზე, ბუნებრივია მეორე აქციის ჩატარება იქნება შეუძლებელი. აი მე მაგალითად შეიძლება სანამ თქვენ გადახვალთ თქვა გააგრძელებთ თქვენას, მე წინასწარ მინდა ასე თქვა ჩემი ასე ვთქვათ, გამოცანასავით მაქვს ჩვენ გონებაში ასე მიტრიალებს, იმიტომ რომ იცით 17 მაის იგეგმება რამოდენიმე სახის ღონისძიება და ერთი ის ვიცი, რომ მაგალითად საპატრიარქომ ქაშუეთის ეზოში უკვე დაანონსა, რომ იქ ასე ვთქვათ ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით და სხვა ასე ვთქვათ დღეებთან დაკავშირებით უკვე მოხდება შეკრება და რაღაცა სახის ღონისძიება გამართება. მე როგორც ვიცი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია რაც უბრალოდ ტელევიზიის საშუალებით და მეშვეობით მოვისმინე, ვთქვათ, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზეც იგეგმება სხვადასხვა აქციები, იგეგმება ფილარმონიის აქციები, ფილარმონიის ხო, კანცელარიას ასე შემდეგ. ამიტომ ეხლა არ ვიცი, რომ კონკრეტულად ჯგუფმა თუ მიმართა მერიას ნებართვით, ან რა სახის ღონისძიებები უნდა ჩატარდეს ან რა მოცულობის, თუმცა საინტერესო იქნება ამ დღეს დაკვირვება, ვთქვათ, გარე ხრიდან სამართლებრივი კუთხით, როგორ მოხერხდება ამ აქციების იმგვარად უზრუნველყოფა, რომ კვლავ არ მივიღოთ ის შედეგი, რომ რაღაც გარკვეული ჯგუფები ერთმანეთს შესაძლოა დაუპირისპირდეს. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ იმ შემთხვევაში ზოგადად შეკრება თუ კი არ კეტავს სავალ გზას, შეიძლება ჩატარდეს ნებისმიერ დროს წინასწარი ინფორმირების გარეშე და სავალი გზის ჩაკეტვის ან განგათვალისწინებულ სხვა შემთხვევაში შესაძლებელია საჭიროებდეს პირთა წრე იმისათვის, რომ შეკრება მოახდინონ თვითმართველი ერთეულის წინასწარ ინფორმირებას. საინტერესო ამასთან მიმართებით, კარვის გაშლაც მინდა რომ ახსენო, როდესაც ხშირია, როდესაც პროშეკრებილი ადამიანები მათი პროტესტი რომ ვერ იღებს შედეგს, პროტესტი სხვადასხვა ფორმას მიმართავენ და მათ შორის ერთ-ერთი არის კარვის გაშლა. თუმცა მე მაქვს პირადად გამოცდილება, თუმდაც ბავშვთა სამყაროს ხანძრის შედეგად დაზარალებულების აქციებზე, როდესაც ყოფილი პრემიერის ივანიშვილის სასახლესთან არ დაგვადგმევინეს რეალაქტების ფარგლებში კარვები, ასევე კანცელარიის მიმდებარე ტერიტორიაზე და ასევე მთავარ პროკურატურასთან, საქართველოს მთავარ პროკურატურასთან, რომელიც ეს უკანასკნელი გვაქვს კიდევაც გასაჩივრებული უკვე კასაციისთვის ამზადებს საქმეს. ნიშანდობლივია აქ ის, რომ პირველმა ინსტანციამ მოცემულ შემთხვევაში ჩვენ გვითხრა, რომ აზრის გამოხატვის თავისუფლება
არ მოიცავს კარვის ანუ ფორმა არ იცნობს კარვის დადგმას. თუმცა მეორე ინსტანციამ შეცვალა პირველის გადაწყვეტილება და თქვა რომ კი ნამდვილად მოიცავს, მაგრამ იქ დააწესა რის გამოც თქვა უარი იყო თითქოს და არ ირკვეოდა ზუსტად 20 მეტრიანი რადიუსიანი დაშორების ნამდვილობა უტყუარობა. როგორია საერთაშორისო პრაქტიკა, თუნდაც ევროსასამართლოს პრაქტიკა კარვებთან მიმართებაში, რამდენად ლეგიტიმური ან რამდენად მოიცავს აზრის გამოხატვის ფარგლები პროტესტის კარვის გაშლის ფორმით გამოხატვას? მარიკა, გამოხატვის უფლება ზოგადად ჩვენ შესაძ საუბრობთ ვაი თუ არ შევეხეთ ჩვენ ფართოდ გამოხატვის უფლების ასე ვთქვათ ფორმებს, ხო? გამოხატვის უფლებაზე, როდესაც საუბრობთ და აზრის გამოთქმის უფლებაზე, შესაძლოა გამჩნდარიყო ასეთი ეჭვი, რომ ეს არის მხოლოდ ის, რასაც ჩვენ სიტყვიერად ვიძახით, სიტყვიერად გამოხატავთ და ამით სრულდება, ხო? გამოხატვის ფარგლები, რა თქმა უნდა, არის მრავალფეროვანი და ეს არ არის მხოლოდ რაიმის ხმამაღლა თქმა და დაფიქსირება საჯაროდ. ეს შესაძლებელია გამოხატული იქნეს სხვადასხვა ფორმით და ეს ერთ-ერთი არის კარავი. ეს შესაძლებელია იყოს სხვადასხვა ატრიბუტიკით, აბსოლუტურად ეს არის ინდივიდზე დამოკიდებული და ეს არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ჩაითვალოს, რომ ეს თუ აზრს თუ მარტო ასე ვთქვათ ვერბალური გამოხატულება არ არის ჩვენი პროტესტის, ის არ მოექცევა გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში. რა თქმა უნდა, კარავი არის ერთ-ერთი ჩვეულებრივი გამოხატვის თავისუფლების არე და ამით დაცული სფერო და ვიდრე გადავიდოდეთ საერთაშორისო პრაქტიკაზე, მაგალითად საქართველოსში გეტყვით, რომ მე პირადად ვიცი ბევრი ასე ვთქვათ მაქვს ინფორმაცია, რომ კარვების ასე ვთქვათ დადგმა ხშირ შემთხვევაში გარკვეული წლების წინ არ პროტესტებოდა იმგვარად, როგორც დღევანდელ დღეს არის ეს გამხდარი, მე გულისხმობ გარკვეულ წინა პერიოდს, წინა წლებს და თქვენ შეიძლება გახსოვთ გმირთა მოედანზე, სადაც არის ასე ვთქვათ კარვები ხშირად გახსნილი, სადაც სამხედრო ის დაფა არის, სადაც ჩამოწერილი ასე ვთქვათ ჩვენი და საპატიო ყარაული, სადაც დგას, იქ მე მახსოვს იყო დღეების განმავლობაში კარვები გაშლილი. ყველაფერს თავი გავანებოთ, თუ გახსოვთ თქვენ კარვების ქალაქი ქონდა ჩვენი წლების წინ თბილისში, შუა ასე ვთქვათ რუსთაველის გამზირზე, რომელიც მრავალი დღის განმავლობაში გრძელდებოდა და ასე ვთქვათ კარავთან მიმართების პრობლემა არ ყოფილა, არავის არ შეუზღუდავს, ეს ყოფილა სამინისტროების წინაც და ასე შემდეგ. მაგრამ ბოლო პერიოდში უკვე იქნება იმის პრეცედენტები, რომ თითქოს და არასწორი ინტერპრეტაციით ხელმძღვანელი პირები კონკრეტული უცხოების განმარტავე, რომ კარვის მეშვეობით გამოხატვის უფლება არ არის ჯეროვანი, არ არის კანონიერი და ისწდება გამოხატვის ფარგლებს. თუმცა ამის ნათელი მაგალითი იქნება, თქვათ, ბევრი პრეცედენტული სამართალი, მე გეტყვით ავსტრიის მაგალითს, რომელიც ვენაში მოხდა და ერთ-ერთი ჯგუფი აპროტესტებდა იქ სამთავრობო რაღაც გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით კონკრეტულ საკითხებს, ხო? ამიტომ იქ 7 კვირის განმავლობაში მთავარი, ასე ვთქვათ, შესასვლელთან, რომელიც არის, ვთქვათ, ვენის იქ რა მთავარი, ვთქვათ, თავრობის სახლი თუ რა პარლამენტი იყო თუ კანცელარია, რაც არ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, სადაც იყვნენ ხელმძღვანელი პირები, სწორედ შესასვლელში ჰქონდათ გაშლილი 42 დღის განმავლობაში კარვები და ეს არ იყო აქ არ არის საუბარი ერთ და ორ კარავზე. იქ ქალაქიც არ ყოფილა, მაგრამ იყო დაახლოებით 50-60 კარავი და არავის არ უფიქრია, რომ ვინმე ის შეეზღუდა, დაენგრიათ, დაეშალათ ეს კარვები და ასე ვთქვათ გამოეყარათ კარვებიდან ეს ხალხი, ხო? აქედან გამომდინარე, თუ ასეთი პრეცედენტი დამკვიდრდება საქართველოში, რომ კარვების გამოყენება აუგზავნოთ, ეს არის ძალიან ცუდი და ყველა იურისტმა, ყველა ამ სფეროთი დაინტერესებულმა პირმა მაქსიმალური ძალისხმევა უნდა მომართოს იმისაკენ, რომ არ დაუშვათ საქართველოში ზედმეტად შეიზღუდოს კონკრეტული უფლებები და გამოხატვის ფორმები. კი, თუნდაც ამ კონკრეტულ შემთხვევაზე, რაც თქვი ბავშვთა სამყაროს ხანდ შედეგად დაზარალებულებთან მიმართებით, ველოდებით პრინციპში რა შედეგი გვექნება უზენაეს სასამართლოში და მერე უკვე ალბათ იძულებული გავხდებით, რომ მიმართოთ ევროსასამართლოს აღნიშნული უფლების და სწორი პრაქტიკის დაცვისა და დამკვიდრებისათვის. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ცოტა დრო დაგვრჩა, თვითგამორკვევის უფლება. რას გულისხმობს თვითგამორკვევის უფლება და როგორ არის ის დაცული? თვითგამორკვევა არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, ძველის ძველი ინსტიტუტი, რომელზეც მუდმივად მიმდინარეობდა დავა
სახელმწიფოებს შორის, სახელმწიფოში არსებულ ერებს შორის, ეთნიკურ, ასე ვთქვათ, უმცირესობებსა და უმრავლესობის შორის და ისტორიის განვითარების ძალიან ისეთი დიდი ეტაპი განლო და ჩვენ საქართველოში საკმაოდ, ასე ვთქვათ, ბევრი და მდიდარი გამოცდილება დაგვიგრობდა, ხო? რა თქმა უნდა, თვით გამორკვევა ერთი რომ ეს იგულისხმებოდა, რომ კონკრეტული ჯგუფების მიერ თავისი, ასე ვთქვათ, სტატუსის მინიჭებას სახელმწიფოში შესაძლებელია ყოფილიყო პოლიტიკური სტატუსის მინიჭება, ეს შესაძლებელი ყოფილიყო ეკონომიკური სტატუსის მინიჭება, კულტურული სტატუსის მინიჭება, მაგრამ ძირითადად თვითგამორკვევა აფილირდებოდა, ანუ ასოცირდებოდა როგორც ერების თვითგამორკვევის, ან ასე ვთქვათ, სახელმწიფოში, როდესაც შესაძლებელია იყო რამოდენიმე განსხვავებული მიმართულების ჯგუფი, რომლებიც თავისთავად არ მიაკუთვნებდნენ კონკრეტულ სახელმწიფოს და ისინი ფიქრობდნენ, რომ ან იყვნენ აბსოლუტურად დამოუკიდებელი ერი, დამოუკიდებელი ჯგუფი, ან აბსოლუტურად მიკუთვნებული უნდა ყოფილიყვნენ სხვა სახელმწიფოს. რა თქმა უნდა, ამან ფორმირება განიცადა, განვითარება განიცადა, ის ჩაიშალა უფრო დეტალებში და შედეგად მივიღეთ ის, ასე ვთქვათ, დანაყოფები და დანაწევრები, რომლებიც კულტურულ, ეკონომიკურ, პოლიტიკურ სტატუსში გადავიდა, ხო? პოლიტიკურ სტატუსს ახლა თავი გავანებოთ, იმიტომ რომ ამაზე ბევრი მიდის, საქართველოსიც მიდის და სხვა ქვეყნებში, ხო, ასე ვთქვათ, უფრო რთული მდგომარეობა აქვს ამ მხრივ. ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ აი დღევანდელ თემასთან დაკავშირებით ერთი თვის გამორკვევა და ვლაპარაკოთ 12-13 მაისზე. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე გვიდგას კულტურული, ასე ვთქვათ, თვითგამორკვევის კულტურული იდენტობის საკითხის გარკვევა და უკვე არის, ასე ვთქვათ, გარკვეული ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ თავისი თავი დაიმკვიდრონ, ასე ვთქვათ, საზოგადოებაში, რომლებიც ფიქრობენ, რომ მათ აქვთ ჩამოყალიბებული რაღაც მსოფლმხედველობა და ისინი იძახია, რომ არავისგან განსხვავებულები არ არიან, ისინი არიან ჩვეულებრივი ადამიანები როგორც ყველა და არ უნდა ხორციელდებოდეს მათ მიმართ რაიმე ფორმით, რაიმე სახით ზალადობა და ისინი ცდილობენ, რომ დაამკვიდრონ, ასე ვთქვათ, როგორც ყველა სხვა ჯგუფი. ეს დაამკვიდრება არ არის ცუდი ინტერპრეტაციით გაგებული, ეს მხოლოდ კარგი ინტერპრეტაციით გაგებული, რომ არსებობს ასეთი მიმართულება, არსებობს ჯგუფი, რომელთა მსოფლმხედველობა საერთოა, ერთიანია კონკრეტული მიზნის, კონკრეტული იდეის გარშემო და შესაძლებელია საქართველო ჯერ არ იყოს იმ დონეზე განვითარებული, რომ შემწყნარებელი იყოს ყველა ჯგუფის და ასე ვთქვათ ყველა ასე ვთქვათ გაერთიანების მიმართ, თუმცა განვითარების ის ეტაპი, რაც საქართველოს უდგას, ფიქრობ, რომ ქმნის ახალ-ახალ პრეცედენტებს და ასე ვთქვათ კულტურული თვითგამორკვევის საკითხი უკვე კარგად არის წარმოჩენილი ჩვენ ქვეყანაში და იგი არის, ასე ვთქვათ, რეფორმირების პროცესში, რომელიც უმოკლეს პერიოდში გამოიღებს კარგ შედეგებს. კომენტარი თუ შეიძლება რომ გავაკეთო, ანუ რო თუ სწორად გავიგე, ანუ თქვენ თვლით, რომ ვთქვათ ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით ამ ადამიანებს რაიმე თვითგამორკვევის უფლების გამოყენება უნდათ თავიანთ კულტურული განვითარების ჭრილში, ანუ ისინი თვლიან, რომ ვთქვათ მათ აქვთ რაღაცა და კონტრაქციაზე საუბრობ თუ აქციის აქციის, ანუ რას თვლით, ან ისინი რომ რაღაცა თავისი ნიშის დაკავება უნდათ, ვთქვათ რაღაცა გამიჯუნა უნდათ თავიანთ, თუ როგორ? ეს არის შეფასება კონკრეტული აქციის ან კონტრაქციის, აქ მსმენელისათვის რომ გასაგები ყოფილიყო, რას გულისხმობს თვით გამორკვევა, ამ კუთხით დავსვი მე შეკითხვა, თუმცა რა თქმა უნდა შეიძლება გავშალოთ. ანუ მაგალითად მოიყვანა უბრალოდ და იმიტომ თვით გამორკვევის უფლებასთან დაკავშირებით არ გულისხმობ, ამ კონკრეტულ ადამიანებს არ ქონდათ ამის პრეტენზია, ჩვენ კანონმდებლობით ვიცავთ და თანასწორად მივიჩნევთ ყველა ადამიანს მიუხედავად მათი განსხვავებულობისა და რა ვიცი, იმედია რომ გარანტირებულია ეს და მათ, მე მგონი, ამ საკითხთან დაკავშირებით არ ქონიათ არანაირი, თქვათ, ის პრობლემა, რომ ჩვენ, თქვათ, ჩვენს მიმართ რაღაც კანონი ირღვევა პირიქით, კონტრაქციის ხარეს ქონდა ის, რომ აი თქვენ ხართ განსხვავებულები, ეს ადამიანები არ თვლიან თავს განსხვავებულად. აი ამასთან დაკავშირებით მინდოდა სწორედ შემდეგი შეკითხვა ჩვენთვის მომემართა, ხომ არ ფიქრობ შენ როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, რომ კონტრაქციის წარმომადგენლების მხრიდან პროტესტი მომდინარეობდა სწორედ იდენტობის ან მათ მხარეს იყო თუნდაც თვითგამორკვევის პრობლემა? კი, მე როგორც თავიდანვე აღნიშნე, ანუ მე არ მინდოდა რომ აქ მარტო სამართლები მესმის, რომ ეს გადაცემა არის, ვთქვათ, ადვოკატის საათი და ასე შემდეგ, მაგრამ მინდოდა ამ შემთხვევაში როგორც მოქალაქეის პოზიცია დამეფიქსირებინა, იმიტომ რომ ამ გადაცემას მარტო იურისტები არ უყურებენ, ანუ არ უსმენენ და შესაბამისად ვთქვათ, უნდა გქონდეთ ნათელი წარმოდგენა. ყველაზე დიდი პრობლემა მე ზუსტად რაც მგონია, რაც ხდება ამ დღეების განმავლობაში, არის ის
ის რომ არ არსებობს რაღაც ერთიანობა კონკრეტული საკითხის გარკვევასთან დაკავშირებით, ანუ ადამიანებს ერთი და იგივე საკითხი ესმით სხვადასხვანაირად ან პირიქით სხვადასხვა საკითხი ესმით ერთნაირად. პრობლემა არის ის, რომ ორივე მხარეს დაპირისპირებული მხარეები მარტო იქ აქციაზე არ იყვნენ, ანუ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენივე ოჯახებს შეიძლება იყვნენ ადამიანები, რომელიც ერთი ერთ მხარეს იჭერს, მეორე მხარეს. სინამდვილეში ყველას აქვთ ერთი კონკრეტული პოზიცია, რომ ჩვენ ყველას გვინდა თავისუფლება, ჩვენ ყველას გვინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები რეალურად დაცულია და არ იყოს რაღაც ეს გამიჯნა, რომ თქვენ ხართ სხვანაირი, მე ვარ სხვანაირი და ორივეს გვინდა ერთ, ანუ ყველა თანასწორი ვართ, ეს არის მთავარი ამოსავალი და ამას უნდა შეეგუოს ყველა, თუ ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, რომელშიც გვიწერია ეს დეკლარირებულად, ეს ხო რაღაცა ერთმა ჯგუფმა კონკრეტულად არ მოიგონა, არა, ეს ნამდვილად გვიწერია და გვინდა უბრალოდ ამ ყველაფერს აღსრულება, ეს არის. Მადლობა ანა, მადლობა ლადო საინტერესო სტუმრობისთვის, თემის საინტერესო გაშლისთვის. მსმენელს შევახსენებ, რომ ეს იყო რადიო გადაცემა ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად და დაგემშვიდობებით. მადლობა, ნახვამდის. ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. აქტუალური სამართლებრივი საკითხების ანალიზი, პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. გვისმინეთ რადიო კომერსანტის ეთერში FM 95.5.